საკმაოდ ესეთი დღე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ხაზგასმით გამიმეორე ყოველთვის, რომ მიმაჩნია, რომ პოლიცია, სამართალდამცავები არიან ის ხალხი, რომლებსაც დგას ქვეყანაში სტაბილურობა და წესრიგი. ამიტომ არაფერი არ მინდა ისე იყოს კარგად და მოწესრიგებულად, ყველაზე მეტად მინდა მოწესრიგებული და კარგად იყოს ქვეყანაში სამართალდამცავი სტრუქტურები. აქედან გამომდინარე, დღეს მიწევდა მე გამოსვლა სწორედ იმ პოზიციით, რომ სამართალდამცავებმა აშკარად არ მოიქცნენ სწორად, როდესაც დააკავეს პატრიოტი ადამიანები, იმიტომ რომ მათ მიიღეს მითითება. ვინც გუშინდნენ კადრებს უყურა, ვინც იქ იყო, ყველა ვხედავდით კარგად, რომ მოდიოდნენ, გველაპარაკებოდნენ, მიდიოდნენ, შემდეგ ტელეფონზე ღებულობდნენ უფროსებისგან მითითებას და შემდეგ ვიწყებდნენ აგრესიას, იწყებდნენ ხელების გადაგრეხვას, დაჭერებს და ასე შემდეგ. აი ეს ხდებოდა გუშინ რეალობაში. რეალობაში ხდებოდა გუშინ ის, რომ ჰაკიმ ფაშას დავალებით, ბიზინა ივანიშვილის დავალებით, კარასინის განკარგულება სრულდებოდა. ამიტომ ჩემთვის იყო მძიმე ეს დღე, იმიტომ რომ ფაქტობრივად მიწევდა ჩემი საყვარელი პოლიციის წინააღმდეგ და საწინააღმდეგოდ ჩვენებების მიცემა, მაგრამ თავთავარია დღეს ყველა დარწმუნდა, ვინც აქ სასამართლოს ესწრებოდა, რომ აი ეს ბიჭები არიან პატრიოტები და ყველაფერი შეგიძლია დააბრალო ამ ადამიანებს, მაგრამ ვერასოს ვერ დააბრალებ მას, ვერც პროვოკატორობას და ვერც რაიმე დანაშაულის ჩადენას. მათ უყვართ საქართველო და ისინი იბრძვიან უკეთესი საქართველოსთვის.